გმადლობ ქალბატონო ბურჯალიანი, ბატონო ჯანდიერი, თქვენ გეძლევათ სიტყვა. Merci beaucoup, Madame la Présidente. დიდი მადლობა ქალბატონო თავმჯდომარე, პასუხს გავცემ დასმულ შეკითხვებს. პირველი შეკითხვა. როდესაც ბუხაიძე მივიდა ბენზინგასამართ სადგურზე, იქ იმყოფებოდა მხოლოდ დარაჯი. იქ არ იყო ტელეფონი, მათ არ ჰქონდათ არც მობილური ტელეფონი, არც ერთ მათგანს არ გააჩნდა კომუნიკაციის საშუალება. ეს დაუსახლებელი ადგილია და უნდა დაუდებოდნენ დილას. ბუხაიძის ჩვენების მიხედვით მას ეგონა, რომ სანდრომ თავი დააღწია აგრესორებს. ეს არის ერთ-ერთი პასუხი, რომელიც შეგვიძლია მოგცეთ. მეორე შეკითხვა მთავრობისთვის იყო დასმული, რაც შეეხება მესამე შეკითხვას. არ ვიცით, ეს პირები ასრულებდნენ თუ არა სამსახურებრივ მოვალეობას, ან რატომ იმყოფებოდნენ შენობაში იმ ღამით. მეექვსე მუხლის გამოყენების საკითხთან დაკავშირებით მთავრობა აპროტესტებს მეექვსე მუხლის გამოყენებას. განჩინებაში პერეზ საფრანგეთის წინააღმდეგ სასამართლომ აღნიშნა, რომ ამ უფლებაზე უარი უნდა იყოს ნათქვამი ყოველგვარი ორაზროვნების გარეშე. მთავრობამ გუშინ წარმოადგინა წერილობითი მოსაზრებები და იძულებული ვარ მათ ვუპასუხო. ახლა ისინი შეეხება ასევე ამ შეკითხვას. მთავრობამ მიუთითა, რომ მომჩივანს ჰქონდა მხოლოდ შურისძიების მიზანი, რაც არ არის გამყარებული არგუმენტებით. მეორეც მთავრობა მიუთითებს, რომ დანაშაულის ჩადენიდან მხოლოდ 2 წლის შემდეგ მოითხოვა მომჩივანმა მორალური ზიანის ანაზღაურება და არა სისხლის სამართლებრივი პროცედურის დროს. მინდა ხაზი გაუსვა, რომ სისხლის სამართლის კოდექსის 33 მუხლის მეექვსე ნაწილის მიხედვით მომჩივანს ჰქონდა ამ არჩევანის უფლება. მეორეც სამოქალაქო კოდექსის 122 მუხლის მესამე ნაწილის მიხედვით ამ მოთხოვნის ხანდაზმულობის ვადა არის 10 წელი. მთავრობა მიიჩნევს, რომ სისხლის სამართლის პროცედურა გავლენას არ ახდენს სამოქალაქო პროცედურაზე, რაც არ შეესაბამება სიმართლეს. საქართველოს სამოქალაქო საპროცესო კოდექსის 106 მუხლის მიხედვით სისხლის სამართლის საქმეზე დადგენილ ფაქტებს აქვს პრეიუდიციული ძალა. მომჩივანმა მიმართა სამოქალაქო სასამართლოს და კიდევ ერთხელ მოვიშველიებ განჩინებას პერეს საფრანგეთის წინააღმდეგ, რომელშიც სასამართლომ აღნიშნა, რომ ამ უფლებაზე, სამოქალაქო მოსარჩელიობაზე უარი უნდა იყოს ნათქვამი ყოველგვარი ორაზროვნების გარეშე. მეხუთე შეკითხვასთან დაკავშირებით, თუ რატომ მივიჩნიეთ, რომ საქმეში არ არის წარმოდგენილი ყველა სატელეფონო საუბარი, აღნიშნულის დასადასტურებლად ვეყრდნობი საქმის მასალებს ტომ 1-ში, საქმის ფურცელი 139-140 ამოღებულია. დანომბრვა კი სწორედ პროკურატურის მიერაა გაკეთებული. ქალბატონ თავმჯდომარე, მინდა რამდენიმე მოსაზრება მოგახსენოთ, რომელიც ითხოვს კვლავ ყურადღებას. თავდაპირველად იმის გასარკვევად ადგილი ჰქონდა თუ არა შეუსაბამო მოქმედებას, დამოკიდებულია იმის შინაარსზე, თუ რა იქნა დარღვეული. თუ მოვახდენთ ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს სასამართლო პრაქტიკის რეზუმირებას კონვენციის მეორე მუხთან დაკავშირებით, სახელმწიფომ უნდა დაარწმუნოს სასამართლო, რომ სიცოცხლის წართმევა მოხდა იმ ჰიპოთეზით, რომელიც შეესაბამება ღირებულებას, რომელიც დაცულია მეორე მუხლით. ის, რაც ჩავინიშნე საქართველოს მთავრობის პასუხად, თუნდაც დაგეგმილ ოპერაციას არ ჰქონოდა ადგილი, რომელიც მიზნად დაისახავდა კანონიერ მიზანს, ან სპონტანურ ოპერაციას პატრულირების დროს, ან სამსახურებრივი მოვალეობის შესრულებას, ან პოლიციისათვის კანონით გათვალისწინებული სხვა ფუნქციის განხორციელებას, ეს არათავისუფლებს სახელმწიფოს პასუხისმგებლობისაგან მისი მოხელეების მიერ ჩადენილი ქმედებისათვის, პოლიციელთა მიერ თანამდებობრივი მდგომარეობის ბოროტად გამოყენებისათვის, პრივილეგიებისთვის, ძალაუფლებისათვის, რომელიც მინიჭებული აქვთ სახელმწიფოსაგან. ეს არის ერთადერთი ხედვა, რომლითაც არის შესაძლებელი ამ საკითხის ინტერპრეტაცია. უკვე მოგახსენეთ, რატომ უნდა იქნეს სახელმწიფოს პასუხისმგებლობა განსაზღვრული, თავდაპირველად
ნებამიბოძეთ შეგახსენოთ ამ საქმის რამდენიმე ფაქტობრივი გარემოება, რომელიც საკმაოდ დეფორმირებულად იქნა წარმოდგენილი მოწინააღმდეგე მხარის მიერ. ხედავ, რომ მთავრობა ცოტა ამნეზიურია აქ. მთავრობის მოსაზრება, რომ ალანიას განცხადება, რომ ის წარედგინა მსხვერპლს როგორც პოლიციელი არის მცდარი და ეს დადასტურებულია ბუხაიძის მიერ არასწორია, ვეყნობი ტომ პირველს საქმის ფურცელი 42 ბუხაიძის ჩვენებას და ვახტანგ ციტინებას. მან წაიკითხა ჩემი გვარი, მან შემომხედა, რათა შეემოწმებინა ჩემი ფოტო. ჩვენ ვიფიქრეთ, რომ ისინი იყვნენ პოლიციელები. ლევან ბუხაიძემ დაადასტურა იგივე ჩვენება პირველი ინსტანციის სასამართლოს ხდომაზე, ტომი 6 საქმის ფურცელი 29. ჩვენ ვიფიქრეთ, რომ ისინი იყვნენ პოლიციელები. საქმის ფურცელი 30. დარწმუნებული ვიყავით, რომ იყვნენ პოლიციელები. საქმის ფურცელი 32. ჩვენ ისინი მივიჩნიეთ პოლიციელებად. ასევე ალექსანდრე ღაჭავა, ტომი 3, საქმის ფურცელი 179. ჩვენ მათ წარვუდგინეთ დამადასტურებელი დოკუმენტები, რომ მუშაობდეთ შინაგან საქმეთა სამინისტროში. გეორონტი ალანია, ტომი 3, საქმის ფურცელი 50-51. მე მათ მოვთხოვე წარმოედგინათ პირადობის დამადასტურებელი მოწმობები, ვუთხარი რა რომ ვიყავი შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომელი. საქართველოს მთავრობის განცხადება, რომ გამოყენებული იარაღი არ ეკუთვნოდა შინაგან საქმეთა სამინისტროს არასწორია და აიმტკიცებულება. ბიბილურიძის დაკითხვის ოქმი, ტომი 3, ჩვენი დეპარტამენტის ხელმძღვანელი გია ალანია დამიკავშირდა მობილურით. მან მომთხოვა მისვლა ლესელიძეზე, რადგან სავარაუდოდ დასაკავებელი იქნებოდა ვიღაც და სწორედ ამ მიზნით მქონდა ჩემი ტაბელური სამსახურებრივი იარაღი. იგივე ჩვენება მისცა ბატონმა ღაჭავამ, ტომი 3, საქმის ფურცელი 73-74. მთავრობის განცხადება, რომ არც ერთი გამოყენებული ავტომობილი მას არ ეკუთვნოდა არასწორია. ბიბილურიძე ჩვენებაში ამბობს, საქმის ფურცელი 67, რომ მან გამოიყენა შინაგან საქმეთა სამინისტროს კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის მანქანა. რაც შეეხება გამოყენებულ მეორე მანქანას, იგი დაყადაღებული იყო და ისიც შინაგან საქმეთა სამინისტროს განკარგულებაში იმყოფებოდა. რაც შეეხება განზრახვას, ამ სასამართლოს გადაწყვეტილებებზე დაყრდნობით უკვე განვაცხადე, რომ ყველობის განზრახვის ქონა ან ასეთი განზრახვის არ ქონა მხოლოდ ერთ-ერთ ელემენტს წარმოადგენს, რომელიც მხედველობაში შეიძლება იქნეს მიღებული სხვა გარემოებებთან ერთად. სურს მოვიყვანო ამონარიდი ინტერამერიკული სასამართლოს გადაწყვეტილებიდან გარსია პრიეტო, ელ სალვადორ. იმის დასადგენად, რომ ადგილი ჰქონდა კონვენციით გათვალისწინებული უფლების დარღვევას, აუცილებელი არაა დანაშაულის ჩამდენთა ბრალეულობის ან მათი განზრახვის დადგენა, როგორც ამას ითვალისწინებს ადგილობრივი სისხლის სამართლის კანონმდებლობა და არც ის არის აუცილებელი, რომ ცალ-ცალკე დადგინდნენ ის აგენტები, ვისაც დარღვევები მიეწერება. ლოგიკის წესების მიხედვით და გამოცდილების საფუძველზე საქმის გარემოებებთან დაკავშირებით მათ წინაშე წარდგენილი მტკიცებულებების შეფასებისას სასამართლო ფართო მოქნილობით სარგებლობს უფლებების დარღვევაზე სახელმწიფოს საერთაშორისო პასუხისმგებლობის დასადგენად. აღარ გავიმეორებ ჩემს მოსაზრებებს მეორე მუხლის პროცედურული ვალდებულებების და მის უპატივცემლობასთან დაკავშირებით საქართველოს მთავრობის მიერ. რაც შეეხება გადაცემას, ის რაც იქნა ნაჩვენები წარმოადგენენ რეალურ ვიდეო კადრებს. მთავრობა მიუთითებს, რომ მანქანებზე ნომრები, რომლებიც შედიან და გამოდიან ციხიდან, არ ჩანს, რაც არასწორია. მოგიწოდებთ ნახოთ ეს ჩანაწერი. ამასთან მინდა მოგახსენოთ მედიაში ნაჩვენებ მასალებთან დაკავშირებით. მინდა დავეყნო ადამიანის უფლებათა ინტერამერიკული სასამართლოს გადაწყვეტილებას კვლავ White Van გვატემალას წინააღმდეგ. საგაზეთო სტატიებს არ აქვს დოკუმენტური მტკიცებულების ძალა, ამასთან ისინი მნიშვნელოვანია იმ თვალსაზრისით, რომ ისინი გამოხატავს საჯარო და კარგად ცნობილ ფაქტებს. და ბოლოს, ქალბატონო პრეზიდენტო, მინდა აღვნიშნო, რომ საქართველოს სახელმწიფომ სასამართლო ორგანოებმა არაფერი გააკეთეს იმისათვის, რათა შეექმნათ პირობები ნდობის მოსაპოვებლად, რათა ბოლო მოეღოთ უსამართლობისათვის. ჩვენს მიერ წარმოდგენილი იქნა გადაცემა, რომელიც ადასტურებს ამ ადმინისტრაციულ პრაქტიკას. ყველასათვის ცნობილია ის პირები, რომლებიც ლიკვიდირებულნი იქნენ ქუჩაში. დუტა რობაქიძე, ზურაბ ვაზაგაშვილი, ალექსანდრე ხუბულოვი, გიორგი გამცემლიძე. ყოველთვის ფაქტები ყალბდება, საქმეები ფალსიფიცირდება. ამდენად ინგლისურ ენაზე ჩვენ შეგვიძლია ეს შევაფასოთ როგორც შეუმდგარი სახელმწიფო. სწორედ მოსამართლის პასუხისმგებლობაა განახორციელოს ამაზე კონტროლი. მაშინაც კი, როდესაც ევროპა ედგა ყველაზე დიდი ისტორიული საშიშროების წინაშე, მხოლოდ ერთეული მოსამართლეები დარჩნენ ერთგულნი წინა პერიოდის კანონების და სწორედ ამიტომ იყო, რომ შეიქმნა ევროპის საბჭო და გაცხადებული იქნა ადამიანის უფლებათა ევროპული კონვენცია. და ბოლოს, ქალბატონო თავმჯდომარე, ეს საქმე ყოველთვის მახსენებდა გერმანიის 1959 წლის კონსტიტუციის მიღებას და განსაკუთრებით შეძახილებს, რომლებიც მას თან ახლდა ნიუ
neither არასოდეს მომავალში. იმედი მაქვს ეს დღე დადგება ჩვენს ქვეყანაშიც და ღეშტად სამართლებრივი სახელმწიფო აიღებს თავის სიმაღლეს, მისცემს რა სუნთქვას, ახალ დაბადებას სახელმწიფოსა და თავის მოქალაქეებს შორის ურთიერთობაში. დიდი მადლობა ყურადღებისათვის. დიდი მადლობა ბატონო ადვოკატო ჯანდიერი. ჩვენ უახლოვდებით სხდომის დასასრულს. მინდა მადლობა გადაუხადო გამოსვლელებს მათი მონაწილეობის, გამოსვლებისა და შეკითხვებზე პასუხის გაცემისათვის. სასამართლო იმსჯელებს საჩივრის დასაშვებობასა და მის არსებით მხარეზე. გადაწყვეტილება გამოტანილი იქნება შემდგომში და მხარეები ინფორმირებული იქნებიან გადაწყვეტილების გამოტანის თარიღის შესახებ. სხდომას დახურულად ვაცხადებ.